ცოდნა რო არ არის გოჩა საჭირო, უნდა აიღო და ერთჯერ მაინც ფილტრი ხელში დაიჭირო, ხო? გუგლომანიით რო ხარ დაკავებული, საქმის მაგაში არის, ხო? სადაა და როგორაა, შეგიძლია იქ გაგიშვა იმ ქარხანაში, ხო და იქ ჩამოაყალიბებ შენ მაგ ბზნულ აზრებს, ხო? უნდა იცოდე ის, რომ ფილტრი არსებობს უნივერსალური, რასაც შენ ხატავ იქ გუგლში, ხო, იმაზე უკეთესი არსებობს, მასე არის მოწყობილი. ასე არის ზუსტად დამონტაჟებული იქაც. აქ რო შედის, გაივლის, ხო, შიმიდა, აი, ზუსტად პრინციპში აი აქ უნდა ხედავდე და მაგნიტის იმიტომაა დამატებითი ოფცია, რომ არ არის ნაწილაკებში, ხო, მაგიტომაც გეუბნები, რომ გაკეთებული უნდა ქონდეს ერთჯერ მაინც სისტემა და წარმოდგენა უნდა ქონდეს პრაქტიკაში. და Google მერე წაიშლო რაღაცეებში, მაგრამ როგორც ჩანს, Google-ით ვართ დაკავებული მარტო. ის ჭუჭყის ნაწილაკები ზუსტად იქ შემცველობით არის, რკინა შემცველობითაა და იმას ის იჭერს. და რაც არ იჭერს, ის პრინციპში მსუბუქი ნაწილაკები ისედაც აი ამ კოლბაში მოთავსდება. შიგნით შედის, შიგნით კასოი, ხო? დასახელება ის კასობი მაგრა ისწავლეთ და ცოტა კასოვი აზროვნება არ უნდა ქონდეს, უნდა დავფიქრდეთ, ხო? ამას უბა რაღაცას რო წერ დარწმუნებული უნდა იყო იმაში. მე რო რაღაცას ვაშუქე, იმაში დარწმუნებული ვარ მილიონი პროცენტით. შედის და ის ჭუჭყი აქ შერდება, იმიტომ რომ აქედან შედის, აქედან და ადის ზემოთ. პირდაპირ კი არ გადის, აი ასე შემოდის, გოჩა, აი ასე და აქ ყველაფერი იქ ჩერდება. მაგიტომაცაა მე ერთი აი ამ რუჭკის მოტრიალებით იკეტება ზემოდანაც ჩამოშვება, იმიტომ რომ საფართოებიდან არ უნდა ჩამოიცალოს და აქედან მიწოდებაც უნივერსალური მაგიტომაცაა, ამით მაგიტომაც იკეტება, რომ აქედან მიწოდებაც უწყდება, ხსნით აი ამას, იმ ჭუჭყს, ხო, შემცველობით და რკინაშემცველობისაც ვწმინდავთ და უკან ვაბრუნებთ. ეს უნდა ვიცოდეთ, ხო, რა ვიცი, მეორე კლასი არის და რაღაცებს რო წერთ, დაანებთ თავი, ხო, აი, რა ვიცი, ეიფომარიაში ხართ, რაღაც ადამიანებს რო გიხსნით, რაღაცა მეგონი არ დადის და როცა არ დადის, ხო, უნდა შეეშვათ, რაღაცა სხვა რამით უნდა დაკავდეთ.